მოგესალმებით მეგობრებო. კაი გამარჯობა თქვენ. დღეს მე და ალექსანდრემ გადავწყვიტეთ ჭრელას მოტობლოკით და მეგობარით. შევეჯიბროთ ერთმანეთს, ერთგვარი ჩელენჯი მოვაწყოთ. გვაქვს გახაზული. აქეთ არის გიორგის, აქეთ არის ჩემი. თანაბარი ეს კვადრატულობის ტერიტორია, სხვათა შორის აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 14 წლის დაუხნავი მიწაა. დიახ. და ალეკო დღეს იქნება წარმოდგენილი ჭრელას ტრაქტორით, მოტობლოკით და გიორგი კი მეგობრის. მე ვიქნები დღეს მეგობრის წარმომადგენელი. ალეკო, მე ჭრელა გატესტილი მაქვს და კარგია. და პირველად ნახოთ როგორი მძღოლი ხარ, ვნახოთ. მე პირველად მართავ ეხა მეგობარს. კი ბატონო. მზად ხარ? მზად ვარ. კაი, წაგებულმა რა გააკეთოს? წაგებულმა რა გააკეთოს? წაგებულმა შემდეგ ვიდეო ჩელენჯში ჭრელას მოტობლოკით და მისაბმელით გაიაროს ქალაქში. ოპა. რა ვიცი მე მგონი? ქუთაისის ქუჩაში, ხო? რა ქალაქში, ნებისმიერ ქალაქში გაიაროს, არა კონკრეტულად მნიშვნელობა, ქალაქში გაიაროს და ბუშტები ეჭიროს ხელში. ნუ სასაცილო ვიდეოც გამოვა. კი ბატონო, მზად ხარ? კი ბატონო. აბა ჩაბარება უნდა იყოს აუცილებლად. მოსული ამბავი. კარგი მეგობრებო. კაი. წარმატება გვისურვეთ. ჩვენ დავიწყეთ. მოსასმენელებს გავიკეთებ. მზად ვარ? სამ თვლაზე. 1 მოიცა? 2 1 2 3, წავედით. მეგობრებო, შედგა ჩელენჯი. არა უშავს. მიუხედავად იმისა, რომ მე უფრო მეტი გამოცდილება მაქვს ვიდრე შენ ტექნიკასთან მუშაობის. სწორი უთქვიათ, ჭრელა კარგია, მაგრამ მეგობარი უკეთესიო პირველად მართე. კი ბატონო. ასე რომ ალეკო, მაყურებელი გელოდება. კი ბატონო, არ არის პრობლემა. ბუშტებით და ჭრელას. მე შენგან მელოდებოდი ამას, მაგრამ ტრაქტორის ამას აარჩევ თუ? წარმატებებს გისურვებ. ახლავე აარჩევ? აა ტრაქტორი იყოს ყვითელი კი. იყოს ყვითელი, მაისური ყვითელი და ყვითელი ბუშტები. კი ბატონო. კი ბატონო, შევთანხმდით, დაელოდეთ ალექსანდრეს ნებისმიერ ქალაქში შეიძლება გადააწყდეთ მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე. ჭრელას მოტობლოკით. კი ბატონო.